მოგეს ამბებით მეგობრებო. დღევანდელ დღეს ჩვენ იცით თქვენ კარგად რომ ყოველ ოთხ შაბათობით ჩვენ ხვდებით და ვატარებთ ტრენინგს იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა Skyward Community-ს პლატფორმაზე რომ მიიღოს პარტნიორული პროგრამა და იმუშაოს ამ პროგრამით. მე გაგეცნობით პირველ რიგში, მე გახლავართ მზია კერესელიძე. კვალიფიკაციით ექსპერტი ამ კომპანიაში 2017 წლიდან საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ. სხვათაშორის ძალიან აქტიურად დავიწყეთ 2017 წელს მუშაობა და აი დღემდე ასე ვთქვათ მოღვაწეობთ არა მარტო საქართველოში, არამედ საერთაშორისო სისტემის ხელმძღვანელიც გახლავართ. ეს რას ნიშნავს? მე ავირჩიე პარტნიორული პროგრამა, როდესაც დავიწყე ამ პლატფორმაზე მოღვაწეობა და დავინახე მარკეტინგული ძალიან კარგი წინადადებები, ძალიან კარგი ანაზღაურების გეგმა, რომელიც მე მომწონდა და მაწყობდა და გადავწყვიტე, რომ ამ პარტნიორული პროგრამით მემუშავა. აი ამ ბიზნეს პლატფორმის გამოყენება გადავწყვიტე სერიოზულად. სწორედ ამან განაპირობა, რომ დღეს კვალიფიკაციით ექსპერტი ვარ, სწორედ ამან განაპირობა, რომ კონკრეტულად კომპანიის მეშვეობით ჩვენ გავიარეთ გადამზადება და გავხდი კოუჩი, როგორც კომპანიის ასევე პირადი კოუჩიც და მყავს ჯგუფი, რომელთან ერთადაც დღესაც მუშაობთ და ეს ძალიან კარგია, რომ ისინი ჩვენი პარტნიორები არიან და ამავე დროს ის შემოსავლები, რასაც მე ვხედავდი მარკეტინგული სისტემით, ნამდვილად რეალურად 2017 წლიდან დღემდე ჩვენ ბონუსების სახით გვერიცხება. მე და ჩემს გუნდს და ლიდერთა საბჭოში ვინც ვარ და ის მომუშავე პარტნიორები, რომლებიც აი ამ პარტნიორ პროგრამას ადასტურებენ და უნდათ რომ გადადგან ისეთი ნაბიჯები, რომ წარმატებას მიაღწიონ. წარმატება ზოგადად არის, ასე ვთქვათ, ზოგადი აზრია წარმატებაში, მინდრას გულისხმობს, მაგრამ მე ვთვლი, რომ თუ კი ასეთ პლატფორმაზე ხარ ინვესტორი, აკეთებ ინვესტიციებს, გაინტერესებს ეს თემა, რატომაც არ უნდა გავაგებინოთ ვინმე სხვას და რატომაც არ უნდა მივიღოთ თუნდაც ამაში ის ანაზღაურება, რასაც ანატოლი უნიცკი 2014 წლიდან დღემდე 15% სახით აძლევს ნებისმიერ ინვესტორს კონკრეტულად ინვესტიციების მოზიდვის, ასე ვთქვათ, ფინანსური გადარიცხვიდან. ეს ნიშნავს, რომ თითოეული შემოსული თანხა, თუ კი მას ყავს რეკომენდატორი, შუამავალ რეკომენდატორს ერიცხება 15%. ეს ძალიან საინტერესოა, მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ბიზნეს პლატფორმაზე პირველ რიგში ამას კითხულობს თითოეული პარტნიორი და დღესდღეობით თუ კი საქართველოზე ვიტყვით და დღეს სწორედ ეს ტრენინგი ამას ეხება, საქართველოში ნამდვილად არ არის გათამამებული საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ ანაზღაურება აი ასეთი სახით ქონდეთ, თანაც ოფიციალურად, თანაც უწყვეტლივ, თუ კი იმუშავებთ ასე ვთქვათ 2014 წლიდან დღემდე კომპანიაში არ შეცვლა, მიუხედავად ასეთი დიდი პოლიტიკური ძვრებისა, პანდემიისა და უამრავი სხვადასხვა დაბრკოლებებისა, კომპანიას ამ საკითხში დაბრკოლება არ ჰქონია. ეს არის ძალიან დასაფასებელი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დღეს ჩვენ ამაზეც რა თქმა უნდა ვილაპარაკებთ, ხო? არსებობს პროგრამა, მეგობრებო, მარტივი ნაბიჯები წარმატებისაგან, რომელიც კომპანიის მართველობით და საჭომ გადაწყვიტა, რომ ასეთი მარტივი პროგრამა დემუშავა ჩვენს პარტნიორებს. მართლაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივი პროგრამაა, არაფერი არ უნდა გამართულოთ ზოგადად ცხოვრებაში და ვფიქრობ, რომ აი ამ პროგრამის გამოყენებით, ძალიან მარტივი ნაბიჯების გადადგმით, შეგვიძლია რომ ისეთ წარმატებას მივახციოთ, რასაც ქვია მაგალითად შემოსავალი ბონუსური სახით. ჩვენი შემოსავლით შეგვიძლია შევიძინოთ კიდევ აქციები, გამამრავლოთ ჩვენი პაკეტები, ხო? ასევე შეგვიძლია შევქმნათ ორგანიზაცია, ასე შეგვიძლია გავაკეთოთ კვალიფიკაციები და ამიმაღლოთ ასე ვთქვათ კვალიფიკაციის დონე და ასევე შეგვიძლია განვითარებაზე, საკუთარ თვითგანვითარებაზეც ვიმუშაოთ, გამოვიყანოთ ყველა ტრენინგი, რასაც კომპანია გვთავაზობს, გამოვიყანოთ ყველა პრომოუშენი და ყველა შეთავაზებები, რასაც კომპანია გვთავაზობს და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესოა. ეხლა მაგალითად აი დღესდღეობით უკვე 16 მაისიდან დაიდება პლატფორმაზე სიახლეები, რომელიც კომპანიამ გამოაცხადა, მე კი გამოვაცხადე ჯგუფებში და ახლა ახალ გამოვაქვეყნებ, არის ჯგუფებში გამოქვეყნებული, რომ არის ახალი პრომოუშენები, რითიც შეიძლება ვიმუშაოთ, არის ძალიან მასტიმულირებელი საჩუქრები, მინდა გითხრათ, ასევე არის ევროპაში და სხვა სხვა ქვეყნებში მოგზაურობებიც უკვე გამარჯვებულებისთვის და სადღაც რამდენიმე თვე გაგრძელდება ეს ჩელენჯერი. და ვფიქრობ, მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენმა ჯგუფმა აქტიურად უნდა მიიღოს ამაში მონაწილეობა. ასე რომ ასე. ესე იგი, ეხლა
ძალიან კარგი. ესე იგი, ვინც გესწრებიან ძალიან კარგი, ჩვენს ტრენინგებს ძირითადად პარტნიორები ესწრებენ, აქ სტუმრები არ არიან ხოლმე და ეს არის ძალიან კარგი, რომ ინტერესდებიან პარტნიორები ამ თემებით და მე ახლა ვილაპარაკებ სწორედ იმ თემაზე, თუ როგორ შეიძლება პარტნიორული პროგრამის გამოყენება, ბიზნეს პლატფორმის გამოყენება ჩვენ სასიკეთოდ. იქამდე სანამ ჩვენ გადავალთ დივიდენდებზე, იქამდე სანამ ჩვენ გავალთ ბირჟაზე და ეს ყველაფერი რაც ჩვენ ვისით Skyward Community-სგან ინფორმაციულად ვებინარებიდან და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იქნება რაღაცა პერიოდის მერე, მაგრამ ჩვენ დრო არ დაგვიკარგავს. 2017 წლიდან კიდეც განვითარების ტრენინგებზე წესწრები, კიდეც ვითარდებით, კიდეც წინ მივდივართ, ახალ პარტნიორებს ვიერთებთ, ვზრდით ჩვენს ორგანიზაციას და ლიდერთა საბჭოს და ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებით მივდივართ წინ. თუმცა დღევანდელი გეგმების სწორედ იმასთან არის დაკავშირებული, რომ ახალი წინადადებები მივიღოთ კომპანიისგან და აი ეს წინადადებები გამოვიყენოთ ისევ ჩვენი მიზნებისათვის, ხომ? ხვალ და ზეგრომ გავაკეთოთ ის, რასაც გვეუბნებიან. თუმცა მნიშვნელოვანია ამით დავინტერესდეთ პირველ რიგში, ხო? პირველი მაისიდან ჩაითვლება ყველა ბრუნა და ყველა, ასე ვთქვათ, ინვესტიცია, რაც იკეთება ხა პირველი მაისიდან ჩაითვლება იმ გამოცხადებულ პრომოუშენში, რომელიც 16 მაისს დაიდება პლატფორმაზე. გაითვალისწინეთ, ნახეთ, შედით და როდესაც უკვე ყველაფერში გაერკვევით, ჩვენ გვექნება ჩართვა აუცილებლად პრეზენტაციის სახით პირის ბოლოს და ამ პრეზენტაციაზე დაწვრილებით გაგაცნობთ, რა არის ეს, რა წინადადებებია, ხო? ჩვენ სისტემას აქვს ისეთი მიმართულება. ეს არ არის ქსელური ინდუსტრია, მაგრამ აქვს ისეთი მიმართულება, ესეთი ინდუსტრიაა ეს, როდესაც როგორც ფონდი ვაკეთებთ მოზიდვას, საინვესტიციო ფონდი ვაკეთებთ მოზიდვას ინვესტიციებისა, თითოეული ადამიანის, ასე ვთქვათ, შრომა ანაზღაურდება და ასეთივე მეთოდით შეგვიძლია გავაკეთოთ დუბლიცირება მთელ სისტემაში და შევქმნათ დიდი ორგანიზაცია. ამას ქვია დუბლიკაციის კანონები. არსებობს დუბლიკაციის ვერსია, რომელიც ნამდვილად მუშაობს კონკრეტულად ჩვენს თემაში და ჩვენს, ასე ვთქვათ, პლატფორმაზე, ხო? და აი ამ დუბლიკაციის ვერსიას აქვს ორი მიდგომა. ან მაგალითად ჩვენ ფიქრობთ, რომ გავაკეთოთ ჩვენთვის საინტერესო ასეთი აი ეს სქემა, მაგალითად ამას ქვია მზისებული სქემა, ქვია ქსელური ინდუსტრიაში, მაგრამ ვაფორმებთ მხოლოდ პირადში ახალ პარტნიორებს, მხოლოდ პირადში, სხვაგვარად ეს იმ პრომოუშენებში შედის, ამ სიახლეებში, რასაც წაიკითხავთ და თითოეული ადამიანი, რომელიც ინვესტირებას გააკეთებს, იქიდან წამოსული 15% ნამდვილად სოლიდური შემოსავალია. აი ამ შემთხვევაში თუ ადამიანს აქვს უნარები, რომ ახალი პარტნიორები გააფორმოს, ნამდვილად შემოსავალი ბევრად მეტია, ვიდრე ვთქვათ ორგანიზაციაზე იმუშაოს. თუ ამ ადამიანს, ამ პარტნიორს, ინვესტორს აქვს უნარი ახალი პარტნიორების შემოყვანის, ინვესტიციების მოზიდვის და აი ასეთი სახით, ასე ვთქვათ, ასეთი სახით გააკეთოს თავის სისტემა. არც ეს არ არის ცუდი, ნამდვილად კარგია შემოსავლით. ეს ერთ-ერთი პარტნიორი არის ყოფილი და პირადად აქვს ყველა საქმე და პირადად იცნობს აი ამ ყველა თავის პირველ ხალხს, ასე ვთქვა. და არის მეორე მეთოდი, როდესაც სწავლების საფუძველზე, თვითოულის სწავლების საფუძველზე თქვენ გინდათ შექმნათ უფრო სიღრმე, ამას ქვია სიღრმე. სიღრმე არის ბიზნესის გარანტიები, აქ უფრო ფინანსური გარანტიები, ხო, რომ უფრო მეტი გექნებათ შემოსავალი. მაგრამ სიღრმე ნიშნავს ბიზნესის გარანტიებს და ბიზნესი ყოველთვის იძლევა თანხებს, თუ კი შემოსავალი ყოველთვის არის, თუ კი თქვენ დუბლიცირებას აკეთებს იმისას, რასაც თქვენ რაც თქვენ უნარებში არის უფრო მოხერხებული, ხო, რასაც უფრო იხერხებ თქვენ, რაც უფრო მოგწონთ. ასე რომ სწავლების მეთოდი თქვენ შეგიძლიათ ასწავლოთ თქვენ პირველ ხაზს, შემდეგ მან გაიმეოროს იგივე თავის პირველ ხაზთან, ამან თავის პირველ ხაზთან და აი ასეთი სახით სიღრმე იქნება. აი ამას ქვია უკვე ორგანიზაცია, სისტემა, რომელიც ერთიანი დუბლიცირების მეთოდით მუშაობს. ეს არის სისტემა უკვე. აი ეს სისტემა სხვათა შორის საკმაოდ ძლიერი შეიძლება შეიქმნას. მე პირადად გამოცდილება მაქვს, რომ არაერთხელ შემიქმნია სისტემა და ეხლა რა, რამდენადაც ჩვენ Skyward Community-ში ვიმყოფებით 2017 წლიდან, 2017 წლიდან დღემდე, უკვე მეხუთე წელია, მეგობრებო, აი ეს სისტემა ვითარდება, ნამდვილად არის სიღრმეში განვითარებული ეს ორგანიზაცია
და ის საერთაშორისო სისტემა, რომელსაც ასე ვთქვა, ცოტას ვიტრაფახებ, ნამდვილად გვაქვს საქართველოს და კონკრეტულად ჩემი სისტემა, ეს არის განვითარებული სხვადასხვა ქვეყნებში გამომდინარე იქიდან, რომ აი ეს ადამიანები, რომელსაც ჩვენ პირადად ვიცნობდით, მათ ვასწავლეთ ეს როგორ უნდა შეექმნათ. და აი ასეთი სწავლების მეთოდი დღეს მაგალითად არიან პარტნიორები, რომლებიც ტრენინგებზე კვირაში ორჯერ გადიან ჩემთან ტრენინგებს, ესენი არიან პარტნიორები, რომელსაც მუშაობაც უნდა და სისტემები შექმნა უნდა და თავიანთი, ასე ვთქვათ, ჯგუფებიდან ყავთ აი ამ ტრენინგებზე პარტნიორები და ინვესტორები. აი ეს არის დუბლიკაცია. თუ კი მათ იყო პერიოდი, ვთქვათ, 2 წლის წინ რომ ავიღოთ პანდემიის პერიოდში დავიწყეთ ჩვენ ონლაინით მუშაობა, 2 წლის წინ თუ კი ასწავლეთ ადამიანებს მუშაობას დუბლიცირების პროგრამით, აი ამ 2 წლის განმავლობაში მათ უკვე შექმნეს ეს ჯგუფები და გადადის ეს დუბლიკაციის მეთოდი უკვე თავიანთ ჯგუფებში, ნერგავენ ამას უკვე, ხო? და აი ასეთი სახით ვითარდება, ასე ვთქვათ, ასეთი სახით ვითარდება, მეგობრებო, ეს ორგანიზაციები. ძალიან მომწონს მე პირადად ფრანტეშეკ სოლარის მოწოდებული აი ეს პროგრამა, იმიტომ რომ არის ძალიან კონკრეტული, ძალიან მარტივი, მინდა გითხრათ, ნამდვილად მარტივია სისტემის შექმნისთვის, 4 ნაბიჯიანი ასე ვთქვათ, ჩატარებული სამუშაო. 4 ნაბიჯი, აი რასაც მე ხშირად ვხსნი ამას და დღესაც მინდა რომ ავხსნა ეს მეთოდი, ხო? ეს 4 ნაბიჯი არის, მეგობრებო, რატომ არის ძალიან მარტივი? ნებისმიერ საქმე რომ ავიღოთ, ნებისმიერი საქმიანობა, ბიზნესი, ხო, იქნებათ ეს იქნება პირადი თუ ეს იქნება რაღაც საერთო ბიზნესში შეიძლება ადამიანი იყოს და მონაწილეობდეს, დააკვირდით აუცილებლად. ყველგან არის კლიენტთან ურთიერთობის უნარების ჩამოყალიბება. ყველგან მუშაობენ კლიენტთან ურთიერთობაზე. პირველი ნაბიჯი ყოველთვის არის კლიენტთან ურთიერთობა. აი ამ შემთხვევაში ჩვენს მეთოდიკაში, ჩვენს მუშაობაში პირველი არის დაპატიჟება, წერია ახლა აქ, ეს არის პრიგლაშენი, არის დაპატიჟება. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს კლიენტები კიდევაც დავპატიჟოთ, კიდევაც თავისითაც მოვიდნენ. არის ლიდო გენერაციის პროგრამა, სადაც თვითონ მოდიან დაინტერესებული იყოს კლიენტი, დავარქვათ, ხო? დაინტერესებული ადამიანები თვითონ მოდიან ჩვენ სისტემაში, თვითონ ერკვევიან რა და როგორ არის, ხედავენ პატარა რეკლამას სოციალურ ქსელებში და შემდეგ ისინი გვიკავშირდებიან. ეს პროგრამაც აქვს კომპანიას, რომელიც შემუშავა და გააკეთა პანდემიის პერიოდში და სხვა შორის ძალიან კარგ პერიოდში დაიწყეს. დღეს ეს სისტემა უკვე გამართულად მუშაობს და თუ დავარქვეთ სიტყვა დაპატიჟებას, ამას ყველაფერს სიტყვა დაპატიჟებას თუ დავარქვეთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არა მარტო ვეპატიჟებით, არამედ თვითონაც გვაკითხავენ და აი ამ პირველ ნაწილს ხია კლიენტთან ურთიერთობა, პირველი ნაბიჯი. როგორ უნდა დავიწყოთ ჩვენ მიზნობრივ აუდიტორიასთან ურთიერთობა? შეგვიძლია ამას დავარქვათ დაპატიჟება, შეგვიძლია ამას უბრალოდ გასაუბრება დავარქვათ, ხო? შეგვიძლია დავარქვათ რეკლამა, რითიც ჩვენ იგივე გვერდიდან დაპატიჟებას გამოგვდის, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობ ისეთ თემაზე, რომელიც ტრანსპორტთან არის დაკავშირებული, ისეთ თემაზე, რომელიც ეკოლოგიასთან არის დაკავშირებული, ჩვენ შვილებთან, ჩვენ შვილების მომავალთან, რა თქმა უნდა, ამ თემით ყველა ინტერესდება. შეიძლება დაპატიჟება გამოვიდეს ისედაც, როდესაც ადამიანთან ამ თემებზე საუბრობ და ისინი ინტერესდებიან ამ ახალი ტექნოლოგიებით, რასაც ქმნის ანატოლი იუნიცკი ამ წლების განმავლობაში. იმიტომ რომ ასეთი პროექტები ძალიან იშვიათია შეთავაზებისთვის, ძალიან იშვიათია და ინტერესის სფერო ნამდვილად არის დღეს აი ამ ინდუსტრიაში, ხო? ამიტომ დაპატიჟებაში ვისაც როგორი კომფორტება, ის იგულისხმებს. კიდევ ვიმეორებ, დაპატიჟება არის პირადი ნაცნობი, საბეღო ტელეფონი დავრეკოთ. დაპატიჟება არის რეკომენდაციით, შეგვიძლია რომ ვიცით რომ ადამიანებს ეს საკითხები აინტერესებს და ერკვევიან და ზუსტად კონკრეტულად რეკომენდაციებით იმ ადამიანებთან გავდივართ. დაპატიჟება არის თუ კი ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრებთ, თუნდაც ახლობლებში, თუნდაც ვინმესთან, და ეს არის ისეთი თემა, რომ თვითონ დაინტერესებული ადამიანი გეტყვით, რომ მაინტერესებს, გამარკვიე და ასე შემდეგ. ბევრი ყოფილი ასეთი შემთხვევა. დაპატიჟებაში შედის ისიც, რომ ლიდო გენერაცია მუშაობს და თვითონ გვაკითხავენ ლიდები ონლაინით და წერენ თავის მონაცემებს, რომ ჩვენ დაუკავშირდეთ და მოასმენინოთ ჩვენი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ხო, მასალები მიეწოდოთ და ინფორმაცია მივცეთ. ეს ყველაფერი შედის დაპატიჟებაში. ეს არის პირველი ნაბიჯი, ყველაზე მარტივი, მინდა გითხრათ.
ეს შეიძლება იყოს ნებისმიერ ადგილას, ოფისში, კაფეში, სახლში, ტელეფონზე, ონლაინში, ზუმში, სკაიპში და ასე შემდეგ. უკეთ რომ ჩამოთვალო უამრავია. ძალიან კარგად გადაერთო საზოგადოებას და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორებით, ჩვენი ინვესტორებით, რომელიც Skyward Community-ს პლატფორმაზე არიან გაერთიანებულები, ონლაინ შეხვედრებზე. ძალიან კარგად გადაერთო, ძალიან კარგად აღიქვამენ, ჩვენ პრეზენტაციებსაც ვატარებთ და მოდიან სტუმრები და ზუმში ჩვენ გვისმენენ ამის შესახებ და მე მიდი ძალიან კარგი ურთიერთობები. მოკლედ, აი ეს ყველაფერი არის პირველი ნაბიჯი, მეგობრებო. მეტი აქ არაფერი არ არის. ეხლა რა არის მეორე ნაბიჯი? მეორე ნაბიჯი ეს მივაწოდოთ ინფორმაცია ადამიანს, ვისაც ეს აინტერესებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ინფორმაციებს Facebook-ით და მესენჯერებით და სოციალური ქსელებით არ ვაგზავნეთ ასე უსასრულოდ ათასობით ადამიანთან, არანაირად არ იმუშავებს. ამიტომ მეორე ნაბიჯი არავითარ შემთხვევაში ინფორმაციის მიწოდებაში არ ეგულისხმება, რომ უსასრულოდ ყველას და ყველგან გავაგზავნოთ ეს ინფორმაცია. ჩვენ ვაწვდით ინფორმაციას მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც ეს აინტერესებთ. ჯერ უნდა გავიგოთ მათი ინტერესი, თუ აინტერესებს, რომ მოუსმინოს და მაგალითად შეგვიძლია ცოცხალ პრეზენტაციაზე დავუბადოთ ერთი. შეგვიძლია დავუბადოთ ვებინარზე, რომელიც ტარდება, ხშირად ტარდება სხვათა შორის, ორ კვირაში ერთხელ მინიმუმ ტარდება ვებინარების სახით კომპანიის მართლობითი საბჭოს მიერ და პრეზენტაციები, რომელსაც ვატარებთ Zoom-ში, აქაც მიროპოლისის პლატფორმაზე ტარდება პრეზენტაციები. თუ მაგალითად ადამიანს აინტერესებს, ჩვენ პირველ რიგში შეგვიძლია იგი ცოცხალ პრეზენტაციაზე დავუპატეჟოთ. ან პირიქით მოვიქცეთ, ჯერ მივცეთ მასალა, ეს იქნება ვიდეო მასალა, ჩანაწერები, ან ჩანაწერი პრეზენტაციის, მაგრამ ყველაზე კარგი არის რეალური ფაქტები ვიდეო მასალის სახით ვაჩვენოთ. იმიტომ რომ იმ ცოცხალ პრეზენტაციასაც სულ სხვა ეფექტი აქვს, როდესაც ჩვენი კლიენტი წარმოდგენა მინიმუმ აქვს, რა თემაზე იქნება პრეზენტაცია. თუ კი მაგალითად ამ ადამიანებს ეს წარმოდგენა ჩვენ შეუქმნით ვიდეო მასალით, მხოლოდ ოფიციალური საიტების ვიდეო მასალით, ოფიციალურ საიტებზე არის ძალიან ბევრი მასალები და ოფიციალური საიტები კომპანიის იგულისხმება, ხო? და შემდეგ უკვე ცოცხალ ვებინარზე ან პრეზენტაციაზე ცოცხლად ოფლაინში ან ონლაინში დავსვათ, მოისმინოს უკვე მათი შეხედულებები, უკვე მათი კითხვებზე პასუხი და ასე შემდეგ. მე ჩავთვლიდი, რომ მეორე ნაბიჯი ძალიან ნაყოფიერი იქნება, თუ ერთის მხრივ მე ვიმუშავებ მასალის მიწოდები და მეორეს მხრივ უკვე ცოცხალ ვებინარზე შემიძლია დავსვა, თუმცა კარგი იქნება, რომ პრეზენტაცია იყოს ქართულად, თუ ქართველებს ეპატეჟებით, მოიშენოს ქართული პრეზენტაცია, მასალების ნანახი კონდეს და ვფიქრობ 2-3 თვეში ერთხელ ყოველთვის არის ტელეხიდები, კომპანიის მართლობითი საბჭო გამოდის კითხვებზე პასუხით და სხვადასხვა სიახლეები და ანგარიშები და ასე შემდეგ და შემდეგ იქაც მოვახვედროთ ჩვენი სტუმარი. თუ ამას გავაკეთეთ ერთი თვის განმავლობაში, მე ვთვლი რომ ერთი თვის განმავლობაში ახალი კლიენტი შეიძლება იყოს მსად უკვე ინვესტირებისათვის. უკვე ინვესტირებისათვის შეიძლება იყოს მზად. ესე იგი, მესამე ნაბიჯი. ხო, მესამე ნაბიჯი შეიძლება იყოს, მეგობრებო, უკვე შემდეგი ზარი. თუ ჩავთვლით, რომ ხოლო ზარი უნდა გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ეს შედეგს არ მოგვიტანს. მაგრამ ჩვენ თუ ჩავთვლით, რომ უნდა გავარკვიოთ, რა ეტაპზე იმყოფება ჩვენი, ასე ვთქვათ, სტუმარი დაპატიჟვის მერე და ინფორმაციის მიწოდების მერე, მინიმუმ მესამე ნაბიჯში, აი ამ ზარში ვარკვევთ მისი მდგომარეობა, მისი შეხედულება, რა მოეწონა, რა კითხვები დარჩა, კიდევ რა აინტერესებს და არის თუ არა თანახმა შემდეგი შეხვედრისათვის. მოკლედ, პირველი და მეორე ნაბიჯის მერე მესამე არის გასაუბრება ტელეფონით, არუნდა ამას არაფერი სიტულებას არა და გარკვევა, რას ნიშნავს მაგალითად, რაც მან მოისმინა მისთვის ეს ყველაფერი. არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი მისთვის? აინტერესებს თუ არა ეს საკითხები და ეს თემები, ხო? აქვს თუ არა ინტერესი გახდეს ინვესტორი და თანამონაწილე ამ ტექნოლოგიების?
უნდა თუ არა გახდეს და გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს კომპანიაზე სხვადასხვა წინადადებები და ასე ვთქვათ ეფექტური შეთავაზებები გნებავთ, ეს არის ფინანსური, გნებავთ, ეს არის განვითარების, გნებავთ, ეს არის ტრენინგები და კოუჩინგი. რა მიმართულება შეიძლება ადამიანს აინტერესებდეს? დღეს ყველა მიმართულება აქვს. თუ კლიენტებთან ურთიერთობა უნდა ისწავლოს ლიდო გენერაცია, თუ მაგალითად თანხების მოზიდვა და ინვესტიციები უნდა თავისთვის ეს აქვს ამ კომპანიას, თუ უნდა რომ მიიღოს პროცენტული დარიცხვა და ბონუსი თავის შრომაში, ესეც აქვს კომპანიას, თუ მოგზაურობა უნდა, ესეც აქვს, თუ განვითარება უნდა, ესეც აქვს. არ ვიცი, თუ ადამიანი ყველაფერს ამას მოისმენს, მოკლედ ლაკონურად კონკრეტულად, მე ვფიქრობ, რომ არჩევანს აუცილებლად გააკეთებს ჩვენ კომპანიაზე. სწორედ მესამე ნაბიჯი არის გავარკვიოთ, რა მიზნები შეიძლება გაუჩნდეს ჩვენს კლიენტს ჩვენი პროექტის მიმართ. საკუთარი თავის მიმართ, პროექტის მიმართ, განვითარების მიმართ, ინვესტიციების მიმართ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გამიგეთ? აი ეს არის მესამე ნაბიჯი, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯია მინდა გითხრა. ეხლა ამის მერე, როდესაც უკვე ვარკვევთ აი აქ ამ ზარზე, ვარკვევთ მის ინტერესებს, აუცილებლად აქვე ამ ზარზე მე ნიშნავთ შეხვედრას, ამას ვია მეოთხე ნაბიჯი ამ შეხვედრას. აი ამ შეხვედრაზე უკვე კონკრეტულ იმ საკითხებზე ვლაპარაკობთ, რაც ამას აინტერესებს. მესამე ზარზე გავარკვიეთ უკვე ჩვენ ეს. კიდევ ვაზუსტებთ, რომ ესე იგი თქვენ გაინტერესებთ ეს. ესე იგი მე და თქვენ შევხვდებით და აი ამ საკითხებს ჩვენ შეხვედრაზე გავივლით. კი, რა გამოვიდა, რომ რეალურად ჩვენი დაბადებული ადამიანი შეიძლება ჩვენ პირველად შევხვდეთ აი აქ მეოთხე ნაბიჯის დროს. თუმცა მანამდე ჩვენ ნახეთ რამდენი საფრთხე გაკეთებული. ეს უკვე გავაკეთეთ და შეხვედრა იგეგმება აი აქ. გამიგეთ? აი იგეგმება შეხვედრა. ესე იგი მეოთხე ნაბიჯზე იგეგმება შეხვედრა. მოდით გადავიდეთ, რა შეიძლება იყოს შემდეგ. ამ შეხვედრაზე რა თქმა უნდა გავივლით იმ საკითხებს, რაც მას აინტერესებს. ეს არის თავი. ეხლა არსებობს 7 ამოცანა. 7 ამოცანა, რომელიც ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, როგორც ჩვენ ახალ კლიენტთან, ასევე ჩვენ ახალ პარტნიორთან. ეს ისეთი 7 საკითხია, რომელსაც კონკრეტულად სპონსორი გადის ხოლმე უკვე რეგისტრირებულ პარტნიორთან. აი ამ მეოთხე ნაბიჯზე ჩვენ მინიმუმ რასაც გავაკეთეთ, მინიმუმ, შეგვიძლია მაქსიმუმიც გავაკეთოთ, ეს ადამიანი უკვე დაინტერესებული აქვს, შეგვიძლია გავაკეთოთ რეგისტრაცია მისი. რეგისტრირებული ადამიანი, რეგისტრირებული არ ითვლება ინვესტორად, მაგრამ ითვლება რეგისტრირებულ პარტნიორად. კლიენტია, მაგრამ დარეგისტრირებულია. რატომ ვაკეთებთ ჩვენ ამას? იმიტომ რომ კიდე უფრო დაწვრილებით ვაჩვენებთ ჩვენს პლატფორმაზე რა შეთავაზებებია. თუ ჩვენ ამას ვაჩვენებთ რა შეთავაზებებია, ის რა თქმა უნდა უკვე სიღრმეში კარგად გაერკვევა, თუნდაც იმიტომ რომ მან ინვესტირება გააკეთოს, ხო? ესე იგი ამის მერე გვაქვს აი ეს ამოცანა, ადამიანი დავარეგისტრირეთ და რა უნდა გავარკვიოთ უკვე აქ? ერთი არის რომ მესამე ნაბიჯზე ვარკვევთ რა მიზნები შეიძლება გაუჩნდეს კლიენტს, მაგრამ აქ უკვე თუ კი ის დარეგისტრირდა, ხო? აქ უკვე შეგვიძლია ვკითხოთ რა მიზანი აქვს დაგეგმილი, რა მიზანი აკავშირებს კომპანიასთან უკვე როგორც რეგისტრირებულ პარტნიორს. ინვესტორი თუნდაც ჯერ არ იყოს. პირველი რასაც ამბობენ, მე მინდა გავაკეთო ინვესტიციები, მე მინდა შევარჩიო ჩემთვის სარფიანი პაკეტი. აი ეს არის პირველი. როგორც კი ადამიანი ამბობს, რომ სარფიანი პაკეტი შერჩევა მინდა და მომეხმარეთ აქციებში, მინდა მონაწილეობის მიღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესე იგი ჩვენ მასთან უკვე გადავდივართ და საუბრობთ, როგორ შეიძლება მან დაინტერესოს ადამიანები ისე, ან დაპატიჟოს პრეზენტაციაზე და როგორც მან გაიარა ეს 4 ნაბიჯი, იგივე 4 ნაბიჯი გაიარა სხვა, რომ მას კონდეს საშუალება არასაკუთარი ჯიბიდან იხადოს მაგალითად თავისი პაკეტების ფული, არამედ იხადოს განმადებით თუნდაც შემოსავლებიდან. ეს უკვე ძალიან მოსწონთ ხოლმე, იმიტომ რომ თუ არჩევენ მინიმალურ პაკეტს, არჩევენ მხოლოდ იმ დონის პაკეტს, რომელიც შეუძლია რომ ყოველთვიურად გადაიხადოს, ან მთლიანად გადაიხადოს, მაგრამ თუ არის საშუალება რომ გაიგონოს მან, რომ მას შეუძლია დარეცხული ბონუსებით გადაიხადოს ეს თანხები, მაშინ ნამდვილად ინტერესდება რომ აი ეს მეორე შექმნას ისეთი სია და ისეთი ადამიანები წარმოიდგინოს, ვინც მასავით ამ ნაბიჯებს გაივლის და მოეწონება, ხო? რა თქმა უნდა, ამ პარტნიორთან ერთად, რეგისტრირებულ პარტნიორთან ერთად გეგმავთ დროს, რომ მასთან ერთად ვიმუშაოთ და როგორ წავიყვანოთ ეს
ჩვენი ურთიერთობა, რომ მან პირველ რიგში ინვესტიცია გააკეთოს, როგორ უნდა ვასწავლოთ მას, რომ დაბადეჯოს ვინმე, სულ ერთია, ვინ იქნება ეს და საიდან შეიძლება მოვიდეს სტუმარი მასთან. ჩაუტაროთ მათ პრეზენტაცია თუნდაც რამდენიმე სტუმართან ერთად, ხო? მის სტუმრებს მივახციოთ ყურადღება, როგორ დავაინტერესოთ და როგორ მივიყვანოთ იქამდე რეგისტრაციამდე, როგორ თვითონ მივიდა და ავცეთ ყველა კითხვაზე პასუხი, როგორც მას, როგორც ახალ პარტნიორს, ასევე მისგან მოწეულ სტუმრებს. არაფერი ამაში სირთული არ არის, დამეთანხმებით ალბათ, რომ მე ამაში სირთულეს ვერ ვხედავ, ვერანაირად. ხო? და შეგვიძლია, რომ აი ამ საკითხებზე ვიმუშაოთ, ხო? პირველი, რაც ყველაზე მთავარია და მე ვფიქრობ, რომ საჭიროც არის ეს აუცილებლად, გავარკვიოთ ჩვენს ახალ პარტნიორთან რა მიზნები შეიძლება ამოძრავებდეს. ეს მიზანი როგორი უნდა იყოს? უნდა იყოს კონკრეტული, გასაგები, როცა ვსვავთ კითხვებს, ვინ, რა, სად, როდის, რატომ, რისთვის, მისთან ერთად, ხო? ახეთ ეს არის პირველი და სასმელი შეკითხვები, რომ ვიცოდეთ ჩვენ კონკრეტული მისი მიზანი. მიზანი უნდა იყოს გაზომვადი აუცილებლად და უნდა ვიცოდეთ რას მოიცავს მიზანი, რამდენს და აუცილებლად ციფრებში უნდა ვიცოდეთ ეს. და უნდა იყოს მიღწევადი, როგორც გაზომვადი, ასე მიღწევადი. თუ მისი მიზანი მიუღწეველია და რაღაც სასწაულს გეგმავს, ჩვენ აქვე უნდა ვიყოთ სადარაჯოზე და აუხსნათ ამ ადამიანს, რომ ამ კომპანიაში რაც არის მისაღწევი, მიღწევადი და კოსმოსში შეიძლება იყოს დრო დადგეს, რომ ეს პროექტები განვითარდეს, კოსმოსური პროექტებიც აქ ანატოლიევიცკის, მაგრამ ჩვენი პარტნიორი არ უნდა გეგმოდეს კოსმოსურ პროექტებს, იმიტომ რომ ჩვენ ამ რეალობაში ვიმყოფებით დღეს პლატფორმას Skyward Community, რასაც გვთავაზობს. აი იმ რეალობას არ უნდა გაცდეს ჩვენი კლიენტის მიზნები, ხო? ამიტომ მიღწევადი თუ არის, გაზომვადი თუ არის, ჩვენ მასთან ერთად მუშაობა შეგვიძლია, ხო? და ასევე უნდა იყოს აქტუალური. თუ მაგალითად ის გეგმოს რაღაც სხვანაირ შეკვეთის გაკეთებას და ამბობს, მე აი ფულს მოვაგროვებ, თქვათ, ასე ვიზა, ისე ვიზა და მე გავაკეთებ ასე და პაკეტს და ასე შემდეგ, ეს არააქტუალური მიზანია, იმიტომ რომ აქტუალური მიზანი მაშინ არის, როცა შენ დღეს თუ გჭირდება შემოსავალი და ფიქრობ, რომ შენ შემოსავალი შემოგივა და ფულს დააგროვებ, პირველ რიგში უნდა იყოს მაგალითი იმისა, რომ შენ გამოყვეს ვინმე, ნაცნობი თუ უცნობი თუ ვიც იქნება. პირველი შენაჩვენებ მაგალითს, როგორი ინვესტორი ხარ და შემდეგ სთავაზობ უკვე სხვებს, ხო? ამიტომ ეს მხოლოდ ამ შემთხვევაში არის აქტუალური მისი მიზანი, ასე და ჩვენ ვილაპარაკეთ, ხო? და აუცილებლად დროში უნდა იყოს გაწერილი. თუ ეს მიზანი დროში გაწერილი არ არის, მაშინ არანაირი მიზანი, აი ეს მიზანი ყოველდღიურობაში ჩვენ არ გამოგვადგება და არ მუშაობთ ახალ კლიენტთან სწორი მიზნების დაგეგმაზე, ან თუ ის არ არის ამაზე თანახმა, მიხვდებით მაინც, რომ მასთან ერთად გაგზელებას აზრი არ აქვს და თვითონ გააგზელოს როგორც უნდა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რეგისტრირდება პლატფორმაზე, მოწონთ ეს პლატფორმა, მაგრამ მის მიზნების დაკვრაში რომ შევდივართ, კონკრეტულ მიზნების, და ის არაფერს არ გიგმავს და არაკეთებს, ჩვენ მასთან ერთად ურთიერთობას არ მოგზელებთ, იმიტომ რომ ჩვენ ამის დრო უბრალოდ არ გვაქვს. უბრალოდ არ გვაქვს და მორჩა. ეს მიზნები, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ძალიან გრძელვადიანი, მაქსიმუმ 5 წლიანი მიზანი შეიძლება დაასახელოს ჩვენმა პარტნიორმა, იმიტომ რომ ის რეალურად ხედავს, რა შეიძლება აქედან მიიღოს. წლიური მიზანი, 6 თვის მიზანი, 1 თვის, 1 კვირიანი და ყოველდღურად შეგვიძლია ყოველდღური მიზანიც დაგეგმოთ მასთან ერთად. რა თქმა უნდა, აუცილებლად შეიძლება რომ ეს დავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ჩვენ გრძელვადიან და მოკლევადიან მიზნებს ვიწერთ ბეულში, როგორც სპონსორი იწერს, ასე იწერს თვითონ ჩვენი პარტნიორიც, იმიტომ რომ მან უნდა იცოდეს, რომ ეს აუცილებლად და ახსოვდეს თავის მიზნები და უნდა იცოდეს, როგორ უნდა გაკეთდეს, როგორი სამუშაო უნდა ჩაატაროს ამ მიზნებისათვის და ამიტომ ჯერ თვითონ იწერს და მერე თქვენც იწერთ, რომ თქვენც იყოთ ყურადღება არ მოაკლოთ თქვენს პარტნიორს კონკრეტულად ამ საკითხებთან დაკავშირებით, ხო? ეხლა რას ნიშნავს მნიშვნელოვანი მიზნები რა არის? მნიშვნელოვანი მიზანი არის პარტნიორს ვაჩვენოთ სწავლების მეთოდით, ტრენინგების მეთოდით, როგორ მიაღწიოს იმ კვალიფიკაციებს, რასაც კომპანია გვთავაზობს.
მაგალითად, პირდაპირი გაყიდვების მიზნებში 10 გაყიდვა რო გააკეთოს ორი კვირის განმავლობაში, მას შეუძლია რო გახდეს ლიდერის კვალიფიკაციას და ეს უკვე კარიერის დასაწყისია. ჩვენ ვუმარტივებ და ვეხმარებით ყველაზე მარტივი ლიდერის გაკეთებაა, იმიტომ რომ სპონსორი ეხმარება თავის ახალ პარტნიორს, თუნდაც ეს 10 გაყიდვის გაკეთება, 10 გაყიდვის შემთხვევაში. 10 გაყიდვა ბევრიც კი არის. მე თუ მკითხავთ ამ მიზნის განხორციელებისათვის, აქ არის ნაგულისხმები პატარ-პატარა პაკეტები, როცა შეიძლება ვთქვათ 2000-იანი პაკეტი გამოიწეროს, ან 1000-იანი პაკეტი გამოიწეროს პარტნიორმა და აი ასეთი სახით რამოდენიმე ადამიანის შეკვეთით მოხდეს ეს კვალიფიკაცია. ძალიან მასტიმულირებელია თუ კი სპონსორი მიეხმარება მუშაობაში და ეს მოხდება მოკლე ვადაში. მოკლე ვადაში გადაწყვეტილი ლიდერის კვალიფიკაცია უკვე ნიშნავს პერსპექტივას ხვალდაზიგრ მის გახდება მასტერი. იმიტომ რომ რეალურად თუ თვითონ ეს გააკეთა ასეთ მოკლე ვადაში, ის უკვე ხედავს მის სიმარტივეს და იგივეს გადასცემს თავის დაპატიჟებულ, ასე ვთქვათ, ახალ პარტნიორებს და ამდენად არის მნიშვნელოვანი. ამიტომ პირველ მიზნებში მაინც ჩვენ მარტივად ჯერ რომ უდგევართ გვერდზე ახალ პარტნიორს ლიდერის კვალიფიკაციას და მასტერის კვალიფიკაციას უგეგმოთ და შემდეგ უკვე დუპლიკაციის სწავლებით და გუნდური მუშაობით სისტემაში ჩართვა ახალი პარტნიორების აუცილებელია ეს ერთი. უნდა ვასწავლოთ როგორ გახდეს ლიდერი თავის გუნდში ეს მეორე და მიეხმარეთ სამ ლიდერს მინიმუმ რო გამიაღწიონ მასტერის რანგს. აი ეს არის მთავარი ამოცანა, ასე ვთქვათ, პირველ რიგში ახალ პარტნიორთან, რომ იგი მიხვდეს როგორ შეიძლება შექმნას მან პერსონალური თავისი ქსელი და ეს არის ერთ-ერთი მთავარი გასაღები თქვენი წარმატებისა. თუ კი თქვენ ამას აღწევთ, რომ ამ პერიოდში ეს იქნება 1 თვეში, 2 თვეში, 3 თვეში თუ 2 კვირაში, როგორ შეიძლება გააკეთოს თავისი სისტემა და შექმნას გუნდი, მას ექნება უდიდესი მოტივაცია, რომ გააგრძელოს მუშაობა თქვენთან ერთად, მეგობრებო. რა თქმა უნდა, ის რომ შეიძლება სია გავაკეთოთ კონტაქტების და ბაზას მიმართოთ ხოს კომუნიკაციისთვის და საკონტაქტო ბაზა შევქმნათ, ეს აუცილებელი პირობა არის და თუ გავაკეთებთ ძალიან კარგი. Ну, офлайн ღონისძიებებში და როცა ისე პანდემიის გარშემო მუშაობთ, რა თქმა უნდა, ეს სამიზიდო ბარათები ისევ აქტუალური გახდება და რა არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ წარმატებას მივაღწიოთ, რას ნიშნავს ჩვენი წარმატებისათვის, რას ვაკეთებთ. ესე იგი, პირველი არის საკონტაქტო სია, როგორ უნდა შევქმნათ ბაზა, როგორ უნდა გამოვყოთ ამ ბაზიდან ჯგუფებად და ან კონკრეტული ადამიანები ამ სიიდან, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ვისთან ვაკეთებთ პირველ ზარებს, ხო, როგორ უნდა განვახორციელოთ ტელეფონის ზარები. ეს ყველაფერი ისწავლება ძალიან მარტივად, თუნდაც პირადი მაგალითის ჩვენებით, ხო, რომელი სფეროს ადამიანები შეიძლება იყვნენ ჩემ საკონტაქტო სიაში, რომელი სფეროს ადამიანები შეიძლება იყვნენ აი ამ ბაზაში, საიდანაც მე ადამიანებს დავპატრიჟებ, რომელი შეიძლება იყოს. ესენი არიან ადამიანები, რომელიც ყოველდღურად ხვდებიან, ადამიანები, რომლებიც სოციალურ ქსელებში ვიცნობთ, არაიმე ტრენინგებზე და კურსებზე შეიძლება იყოს, არამე ძველი სამუშაო ადგილიდან. ეს შეიძლება იყოს ჩემი კლასელები და თეატრის მეგობრები და კინოთეატრში ვისთანაც დავდივართ, ხო, ან ჰობი მაგ და მასთან ერთად ვარ, მოღვაწეობ. აი შეიძლება იყოს, ასევე შეიძლება იყოს ნათესავიც, ოჯახის წევრიც, ექიმებისადაც დავდივართ და იურისტები, ხო, ვისთანაც ყოველთვიური კონტაქტი გვაქვს ყოველდღიური, ჩემი მეგობრები შეიძლება იყოს, ბანკის თანამშრომლები შეიძლება იყოს და ასე უსასრულოდ შეიძლება ესია გაკეთდეს. თუმცა გადაწყვეტილების მიღება, როგორ ვისთან განაერი კონტაქტი უნდა გავაკეთო, ეს არის ჩვენზე დამოკიდებული და რა თქმა უნდა თითოეული ადამიანის, ასე ვთქვათ, კონტაქტი და ურთიერთობა უნდა იყოს ინდივიდუალურად შერჩეული მეთოდი. ეს არ არის ერთნაირი შაბლონი, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ერთნაირად მიმუშაოთ თითოეულ ადამიანთან. ეს არ მუშაობს, მეგობრებო, კონკრეტულად ჩვენს პლატფორმაზე. ეს არ არის ჩვეულებრივი კომპანია, ეს არ არის, ასე ვთქვათ, რაღაცა რიგითი კომპანია, ეს არის ძალიან იშვიათი განსაკუთრებული წინადადება, რომელიც ყველას არ აქვს საქართველოში. ეს რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც ამ პლატფორმაზე შემოდიან, არის ნამდვილად განსაკუთრებული
და ამიტომ შერჩევით ის სახით უნდა გავაკეთოთ მასთან კონტაქტი, ხო? და აუცილებლად უნდა განსაზღვროთ ყველაფერი, რაც ჩვენ გვაკავშირებს პირად მიზნებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ გვაკავშირებს რა მიზნებით ჩვენ გვაქვს, რა გადაწყვეტილებები გვაქვს, რა დამოკიდებულებები გვაქვს, აქედან გამომდინარე უკვე გადავდივართ ადამიანების დაპატიჟებაზე და უკვე გეგმავთ და ვიწერთ ყველაფერს, როგორ ვისთან რანაირი მეთოდით უნდა გავაკეთოთ ეს კონტაქტები. ის რაც ახლა მე ჩამოთვალე, მეგობრებო, ესენი არის იმდენად აქტუალური თემები, რომ თუ ამას ჩვენ სისტემატიურად გამოვიყენებთ, რა არის ეს სისტემატიურად გამოსაყენებელი? საკუთარი დროის დაგეგმარება, ჩავატაროთ საკუთარი პრეზენტაციები, დავარეგისტროთ ახალი ადამიანები, დავუპატიჟოთ ისინი ვებინარებზე, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე, მივახციოთ იმას, რომ გავზარდოთ ადამიანების რიცხვი ჩვენს ვებინარებზე, ჩავატაროთ საკუთარი ვებინარები და ტრენინგები, ხო? იმუშავეთ ადამიანებთან რეგულარულად, შეხვედრები ჩაატარეთ რეგულარულად, ბიზნეს პარტნიორებთან და თავის ჩვენ სტრუქტურებთან ხშირი ურთიერთობა გვჭირდება და ტრენინგები გვჭირდება და ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ მათთვის. ჩართეთ სწავლებაში თქვენი პარტნიორები და თუ ისწავლიან ქსელურ მარკეტინგში მუშაობის პრინციპებს, იქნება საუკეთესო. და ამით ჯერას მივახცევთ, ამით მივახცევთ იმას, რომ წარმატება და კარიერა ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდება, რომ უნდა იყოს ჩვენი ფინანსური პრობლემების მოგვარების გზა. თუ ჩვენ ამას სისტემატურად და რეგულარულად დავაკეთებთ, აი ამ ესეთი იუმორისტული სურათიდან ჩანს, რომ ძალიან ბევრი პრობლემები, რაც ფინანსებთან არის დაკავშირებული, შეიძლება მოგეხსნას ცხოვრებაში. ხო, შემთხვევაში თუ ადამიანს ამის გაკეთება უნდა, აი ამ პლატფორმით, მეშვეობით, Skyward Communities კომპანიის მეშვეობით, ამ პლატფორმის მეშვეობით, მას ამის შანსი აქვს. ნამდვილად აქვს აი ამის შანსი. ასე რომ მე მინდა, რომ კონკრეტულად ასეთი მეთოდით თუ გამოიყენებთ ამ მეთოდებს, თუ გადადგავთ ამ ნაბიჯებს და ოთხნაბიჯიანი სისტემით და ესეთი მეთოდი წახვალ წინ, სადეთ შესაძლებელი ახალი პარტნიორისთვის ეს იყოს ძალიან მარტივი, ჩათვალოს, რომ რა უნდა ამის გაკეთება შესაძლებელია, იყოს რთული, მაგრამ თუ არ ვცდით, ვერასოდეს ვერ მიხვდები და გავიგებ, რა შეიძლება მოგვიტანოს აი ამ მეთოდით მუშაობა. ასე რომ მე მაგალითად ამ მეთოდით მუშაობდი წლების განმავლობაში, ამ კომპანიაში დავიწყე სწორედ ასეთი მეთოდით, ყოველდღიური სისტემატური მუშაობით ვაკეთებდი ამას და ამიტომაც თავიდანვე ვთქვი და კიდევ მეტად გავიმეორო, რომ დღეს საერთაშორისო სისტემას ხელმძღვანელობ, ვასწავლი და ტრენინგებს უტარებ ჩემი გუნდის წევრებს, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთ. ქართველები არიან, მაგრამ ყველგან არიან ქართველები და მათ ჩვენგან დახმარება ჭირდებათ, ხარდაჭერა ჭირდებათ, ფინანსური მოტივაცია ჭირდებათ. და ასე რომ ახლა ახალი გამოცხადებული პრომოუშენები იქნება 16-დან, მეგობრებო, დაუგდეთ ყური ამას, წაიკითხეთ კარგად, ჩვენ კიდე გავივლით ამას პრეზენტაციაზე, კვირას ჩავატარებ პრეზენტაციას და ამას გავივლით და კიდევ მოგიყვებით, რა შეიძლება გავაკეთოთ აი ამ გამოცხადებული სისტემამ, რაც გამოცხადა, რომელ ეტაპზე რა რისი გაკეთება შეიძლება და შეიძლება ის გაორმაგებული ბონუსი იქნება თუ მოგზაურობა ევროპაში სადაც იქნება, ეს ყველაფერი გამარჯვებები ჩვენ გქონდეს ხელში. აი ასეთი სახით მინდა დღეს დავამთავროთ დღევანდელი ტრენინგი. დიდი მადლობა, ვინც ჩვენთან ერთად იყავით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მინდა დაგემშვიდობოთ შემდეგ ოთხშაბათამდე. კარგად ზრუნავთ, მომავალ შეხვედრამდე.